ტურიზმის სფეროში კარიერის დასაგეგმად სტუდენტებისთვის გამოფენა მოეწყობა. ამის შესახებ ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ შეხვედრა გამართა, სადაც დაანონსეს მომავალი საგამოფენო ღონისძიება, რომელიც 27 თებერვალს გაიმართება. გამოფენის მიზანია სტუდენტებისთვის ინფორმირებულობა და ტურიზმის ინდუსტრიის უკეთგაცნობა. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის საკონვენციო ბიუროს წევრი 25-ზე მეტი ორგანიზაცია, მათ შორის წამყვანი სასტუმროები და ტურისტული კომპანიები. გამოფენის დროს სტუდენტებს საშუალება ექნებათ სხვადასხვა კომპანიების წარმომადგენლებს გაესაუბნონ, გაეცნონ მათ საქმიანობას და გაიგონ თუ რა უნარჩვევები და გამოცდილება არის დამსაქმებლისთვის პრიორიტეტული ტურიზმის სფეროში. შეხვედრა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ორგანიზაციის ორგანიზებით საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში გაიმართა. 27 თებერვალს გამართება ტურიზმის სფეროში კარიერის დაგეგმვის დღე, რაც საშუალებას მიცემს სტუდენტებს, რომ უფრო ახლოს გაიცნონ ის ტურისტული კომპანიები და ის სასტუმროები, რომლებიც ერთისფრო საკონვენციო ბიუროს წევრები არიან და მეორესფრო არიან ლიდერები საქართველოში ტურიზმის განვითარების მიმართულებით. პირველ რიგში ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ინდუსტრიის ცოდნა, ბაზრის ცოდნა, ასე ვთქვათ, მომწოდებლების ცოდნა, ცოდნა არსებული მოთხოვნების ბაზარზე და იმისი პირველ რიგში რა შეგიძლია შეთავაზო შენ მომხმარებელს.